ყველაზე დიდი კონკურენცია, მაგრამ შედარებით დაბალი აქტივობაა ნაძალადევის რაიონში. დღის მეორე ნახევარში ამომრჩეველთა ნაკადმა იკლო. მეათე საჯარო სკოლაში განთავსებულ საარჩევნო უბანთან იმყოფება გვანცა პაპავაძე, რომელიც ბოლო ინფორმაციით ჩაგორთვება გვანცა რა მდგომარეობა ამ წუთებში. ამ დროისთვის მეათე საჯარო სკოლაში განთავსებულ სამივე საარჩევნო უბანზე სიმშვიდეა, მიმდინარეობს ხმის მიცემის პროცედურა. კომისიის თავმჯდომარეები ამბობენ, რომ ამ დროისთვის და დილის შემდეგ ამ დრომდე დარღვევებს ადგილი არ ჰქონია, არ ყოფილა ასევე შენიშნები, რაც შეეხება მოქალაქეთა აქტივობას. საშუალო მაჩვენებელია, კომისიის წევრები ამბობენ, რომ ეს შუალედური არჩევნებისთვის დამახასიათებელია. სამი საათის მონაცემებით სულ დაფიქსირდა 352 ამომრჩეველი. არჩევნები მიმდინარეობს მშვიდად, არანაირი დარღვევის გარეშე. სარჩივარი არ დაწერილა 24 უბანზე. არჩევნები მიმდინარეობს ნორმალურ ატმოსფეროში, რაღაც განსაკუთრებულ დარღვევებს ადგილი არ ქონია, იყო ერთი საჩივარი და ამორჩეველთა აქტივობაც არის ნორმალური. რაც ამ დროისათვის ყოველ შემთხვევაში დაფიქსირებულია 350-მდე ამორჩეველი. შეეხება თავად მოქალაქეებს, ისინი ამბობენ, რომ წინა წლებთან შედარებით დარღვევებს ადგილი არ ქონიათ, ასევე ხმის მიცემის პროცედურა უკეთესად არის ორგანიზებული. ძალიან ნორმალურად მიმდინარეობს არჩევნები, არანაირი დარღვევებს არ ქონია ადგილი. განსხვავებით შარშანდელთან შედარებით არანაირი დარღვევები არ ყოფილა. მე მოვეტი დავაფიქსირე ჩემი არჩევანი ნაძალადევის რაიონს, ვინც გადაარჩენს. საჩვენობნები დღეს 8 საათზე დაიკეტება, რის შემდეგაც დაიწყება ხმების დათვლის პროცედურა. ამის შემდეგ შემაჯამებელი ოქმები უკვე გადაეგზავნება საარჩევნობნებიდან საოლქო კომისიებს, რის შემდეგაც უკვე ონლაინ მონაცემებს მიაწოდებენ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. დიდი მადლობა, ეს იყო გვანცა პაპავაძე. დილიდან აშუქებს საარჩევნო უბნებზე ხმის მიცემის პროცედურას ჩვენი კორესპონდენტი თამუნა წიკლაურიც. ის ნაძალადევის რაიონში 34 უბანზე იმყოფება. თამუნა, როგორია აქტივობა და ვარაუდობენ თუ არა, რომ ამომრჩეველთა ნაკადი მოიმატებს მომდევნო 2 საათის განმავლობაში? მოემზადეთ. საარჩევნო უბნების დახურვამდე 2 საათზე ნაკლები დრო რჩება. ნაძალადევის რაიონში 33 და 34 უბნებში აცხადებენ, რომ ამომრჩეველთა რაოდენობა ამ დროისათვის არ შეინიშნება. კონკრეტულად 33 რაიონ უბანში რეგისტრირებული 1576 ამომრჩეველიდან ამ დროისათვის ხმის მიცემის პროცედურა ზუსტად 396 ამომრჩეველმა გაიარა. რაც შეეხება 34 უბანს, ამ დროისათვის ხმა მხოლოდ 393 ამომრჩეველმა მისცა. საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეების განცხადებით, ისინი ამომრჩეველთა გააქტიურება სწორედ ამ დროიდან ელოდებიან. რაც შეეხება დარღვევებს, 33 უბანზე მხოლოდ ტექნიკური შეცდომები დაფიქსირდა, რაც საბოლოო ჯამში დარღვევად არ ჩაითვალა. პროცესი ნამდვილად მიმდინარეობს კანონის ფარგლებში. ყველა ჩვენი თანამშრომელი კომისიის წევრი თავის დროზე გამოცხადა. აქტიურობა ხალხის დაიწყო 8 საათიდან 11 საათამდე, შემდეგ ცოტა შეჩერდა. ახლა ყავს 5 საათის 386 ამომრჩეველის ხმა მიღებული. ველოდებით კიდევ 5 საათიდან გააქტიურებას. 1500 ამომრჩეველი უყავს. მოსული არის 400 ამომრჩეველი. აქტიობა, რა ვიცი, ახლა საშუალო, თქვა ცოტა საშუალოზე დაბალია, რა ხანშუალედური არჩევნებია. დარღვევები არ ყოფილა, საჩივრები, თუ პატარა, ძალიან წვრილმა პატარა რაღაცას არ ჩავთვლით, საჩივრები საერთოდ არ ყოფილა. ნაძალადევის რაიონში სულ 99 საარჩევნო უბანი ფუნქციონირებს და ისინი ზუსტად 8 საათზე ერთდროულად დაიხურება. რაც შეეხება დარღვევებს, მიუხედავად იმისა, რომ საბოლოო ჯამში საარჩევნო პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა, რამდენიმე უბანზე დარღვევები მაინც დაფიქსირდა. მადლობა თამუნა. ნაძალადევის საარჩევნო უბნიდან თამუნა წიკლაური საუბრობდა.